რამდენიმე დღეში UNESCO-ს კონფერენციაზე ბაგრატის ტაძართან ერთად გელათის რენომინაციის საკითხის განიხილება. კულტურის მინისტრი ამბობს, რომ UNESCO-ში ბაგრატი და გელათი ერთ ნომინაციად არის შესული და ამიტომ შესაძლოა ნუსხიდან გელათის ამოღების საშიშროება დადგეს. რაც შეეხება ბაგრატს, ოდიშარიას განცხადებით, ყველა პროგნოზი ტაძარი UNESCO-ს მფარველობის გარეშე დარჩება. Ბაგრატი მაინც ასე ვთქვათ, არასასურველ სიაშია, იმიტომ რომ ასეთი რესტავრაციის შემდეგ მან დაკარგა ის მნიშვნელობა, რაც ჰქონდა მას, როგორც ძეგლს. ძეგლს აქვს თავისი სიცოცხლე, ის იბადება, ცხოვრობს, მერე ნელ-ნელა იშლება, ანუ ბერდება და ნელ-ნელა კვდება. Და მათ ყველას თავისი სტატუსი აქვს იმ ძეგლებს. თქვენ გინახავთ, პართენონი, არა მარტო პართენონი, ცნობილი მაგალითია, სხვა ძეგლებიც არის.